ხო მეორე კლასელებმა დაამთავრეს დავალება? კი. მესამე კლასელებმა დაასრულეს დავალება? არა. ხო, აბა დაასრულეთ იქაც გელოზეთ. არ ვითხოვთ დიშტ შენობას, მხოლოდ გვინდა ერთი ოთახი. თქვენ შეხედათ, აი ვერ მოძრაობენ ბავშვები. გვიჭირს გადაადგილება, აი მერხები რო შევაერთო ჯგუფურად ვამუშაო გვიჭირს. თამაშიც სიცივეში ხო ვერ გაყნები ბავშვებს გარეთ. და ასე შეზღუდულად ვართ. იმნაი რამეებს ვაძლევთ, დასვენებაზეც ვერ შევდები ბავშვებს, რომ ან არ წაიქცენ აი ღუმელთან ან რამე. თითქმის დასვენებაც და გაკვეთილს ვართ ერთად. და წევს კიდევ ეს ხუთი ბავში ყოს, მომუაში ექვსი ბავში შემოგდეს და ექვსივე მშობელს უნდა არზნეში ბავშვის შემოყვანა. შეიძლება რომ რაღაცა მიიღო, ქვევით ჩავიწიო, მაგრამ როგორც ასე მაღალთიანი არ მინდა რომ ესენი შუაგზაში როდემდისაც ვიქნები, რომ შუაგზაში მივატო ეს ბავშვებიც, სოფელიც, რა ვიცი. ისე ვარ შეგუებული ბავშვებსაც და სოფელსაც, რომ მინდა რომ სკოლა იყოს. შევინახოთ აბა, ეს ქვეყნება თქვენ დავალებათ. Let's go, let's go, let's go.